1 წლის წინ, ასე ვთქვათ, გაიშვა პროექტი, რომელსაც ჰქვია ტელესკოლა, დღეს იუბილარია ტელესკოლა. ჩვენ სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ახლა, ჩვენ სტუმრებთან ერთად, ვასილ მაღლაფერიძე, ტელესკოლის პროდიუსერი, თამარ ციციშვილი, ტელესკოლის გენერალური პროდიუსერი, რუსუდან აბრამიძე, ტელესკოლის მასწავლებელი და ასევე ჩაგვერთვება ქაბატონი ეკატერინე დგებუაძე, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე. აი მანამდე კი 1 წლის იუბილესთან დაკავშირებული პრომო უნდა ვნახოთ ტელესკოლისა და სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით. ტელესკოლა მნიშვნელოვანი, ინოვაციური, საინტერესო, წარმატებული. როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? ჩვენ შევძელით დაგვენახა დიდი სურათი. რა გავაკეთეთ? მაშინ, როდესაც სკოლები დაიხურა, ჩვენ გავხსენით ტელესკოლა. მოვამზადეთ 3000-ზე მეტი ტელეგაკვეთილი. ყოველი გაკვეთილი დიდი გამოწვევა იყო. ბავშვებმა 300,000-ზე მეტი დავალება შეასრულეს. წარმოუდგენლად ბევრი ნახვა ჰქონდა ჩვენს გაკვეთილებს. YouTube-ზე 3,750,000, Facebook-ზე 14 მილიონი. როგორ ფიქრობთ? მივახციეთ მიზანს. ტელესკოლა 1 წლის. მაშინ, როდესაც დედამიწამ თითქოს მოძრაობა შეწყდა. დაცარიელდა ქუჩები. ყველაფერი გაჩნდა. ის იყო ცოცხალი წერტილი გაჩერებული სამყაროში. ახალი გამოწვევა. ახალი გამოცდილება. საუკეთესო იდეა. ფერადი ემოცია. სიკეთის ფორმულა. ადგილი, სადაც საკლასო ოთახი, მთელი საქართველო. წარმოუდგენელი ამოცანა დავისახე. იდეიდან 2 კვირაში. უნიკალური პროექტი შევქმნით. შეუსრულებელი მისია შევასრულეთ. ჩვენ ეს შევძელით. ტელესკოლა 1 წლის. და აი სტუმრებთან ერთად ბრუნდებით ახლა ეთერში. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ვასილ მაღლაფერიძე, თამარ ციციშვილი, რუსუდან აბრამიძე და ჩართვაზე გვეყოლება ქალბატონი ეკატერინე დგებუაძე, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და ცხადია გილოცავთ ძალიან მნიშვნელოვან თარიღს. პრომოში პრინციპში ნათქვამი იყო სტატისტიკური მონაცემები, შალად რამდენი ლექსია ჩატარდა, რამდენი გაკვეთილი და ასე შემდეგ. 1 წელი არის ის დრო, როცა შეგვიძლია რომ რაღაცა მონაგარი შევაჯამოთ და შევაფასოთ. თქვენი თვალთახედვა როგორი იყო, როდესაც იწყებოდა ტელესკოლა და თუ გამართლდა ის მოლოდინები, რაც გქონდათ? ბატონ ვასილ, თქვენგან დავიწყოთ. პირველად თუცა ვიწყებდით მოლოდინის რეჟიმში არ ვიყავით, ესე იგი არ ველოდით, რომ ესე ვთქვათ, დადგებოდა, არც იმას ვფიქრობდით, რომ 1 წელი გაგრძელდებოდა, ასეთ გრძელვადიან გეგმას არ ვიღებდით, მაგრამ იმ წუთშივე გაჩნდა, ვთქვათ, ეს საჭიროება და უფრო ამის პასუხი იყო. ეხლა ეს რამდენ ხანს გაგრძელდებოდა, მაშინ არ ვიცოდით, მერე რომ ეს არ ხად გადაკეთდებოდა ეს ტელესკოლა და ესე ვთქვათ, ეს ცოცხლის უნარიანობა შეიძენდა, ჯერ ასე გზადაგზა ვფიქრობდით. თავარი იყო, რომ აღმოჩნდა დიდი, ნამდვილად დიდი შემიძლია თქვა ინტელექტუალური რესურსი და ადამიანური მონდომება ტელევიზიაში, იმიტომ რომ თავისთავად იდეა, ახლა იდეა კოსმოსში რაფრედის იდეა არსებობდა საუკუნეების წინ, მაგრამ ახლა თუ იმას განხორციელების საშუალებები არ ექნება, იდეა დარჩება იდეად და ოცნებას და ამიტომ ყველა ადამიანმა ჩაერთოთ ამ ტელევიზიაში საგანგებო რეჟიმზე მუშაობდა და მოკლეს ხადაში გახდა შესაძლებელი. და ეს არ იყო მარტო ტელევიზიის, ასე ვთქვათ, დასაკვირველი ტელევიზია მოინდომა, მაგრამ იყო ეს მასწავლე, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, ასე ვთქვათ, ნაკლებად დაფასებული მასწავლებელი შრომა, მაგრამ მასწავლებელმა ყოველთვის ის ხოლმე ისეთი პროფესია, რომ სად მივიდეს და როცა წინა ხაზზე დგომა ხდება, მაშინ ეს მასწავლებლის კისერზე ხდება და ექიმების ტრადიციულად ეს ორი პროფესია, ძალიან საჭირო და ნაკლებად დაფასებული და მასწავლებელთა კორპუსმა განაპირობა ირჩევა მასწავლებელთა ბრწყინვალე კორპუსმა, რომ ეს გახდა ასე ადვილად გასაკეთებელი, მაგრამ ამ ადვილად რომ გაკეთებულიყო, ამას ძალიან დიდი ხნის შრომა ჭირდებოდა ამ ადამიანების და საკუთარ თავზე ის რომ ადამიანები უცებ მოვიდნენ და გაკვეთილების ჩატარება დაიწყეს და ვთქვათ ერთ დღეში მოიხაზა ვთქვათ გეგმა როგორ უნდა გაკეთებულიყო ამ საქმის ეს და საკუთრებულად დიდი გამოცდილება იყო და მეორეს გეტყვით ახლა ეს არა სატრაბახოთ, მაგრამ საქართველო იყო ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა ევროპაში და გარკვეულწილად სამაგალითოც აღმოჩნდა შემდეგ იმ თვალსაზრისით რომ ტელევიზია იქნა გამოყენებული და მე ვფიქრობ რომ
გარდა იმ სარგებლობისა, რაც პირდაპირ ხაზით მოუტანა მან ახალგაზრდებს, ქვეყანაში სტაბილურობის და დაცულობის განცდაც შექმნა, რომ არ აღმოჩნდა და მასწავლებელთა კორპუსმა ამას უპასუხა. და პრაქტიკულად უნდა გითხრათ, რომ ეს ძალიან იაფი დაჯდა, თუ საერთოდ ამაზე შეიძლება ლაპარაკი, პრაქტიკულად ეს იყო შრომის ფასად გამოვიდა და ასე რომ მოლოდინი არ იყო, მაგრამ სიამოვნებაში ახლა რო უყურებთ, ძალიან გამართლებულები ვართ და სიამაყეც უთი გზნობაა, მაგრამ კმაყოფილებაც, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ნასიამოვნები ვართ, ესე ვიღაც რო ვთქვათ. ძალიან კარგი, ქალბატონ რუსლან, თქვენთან გადმოვალ შეკითხვით. ჩვენ ვიცით, ყველას გამოგვიცდია, რას ნიშნავს სტანდარტული გაკვეთილი, ხო? იმიტომ რომ იქ მასწავლებელი გრძნობს მოსწავლის იმპულსს, უსმენს, არ უსმენს, აინტერესებს, სწორი მიმართულებით მიდის თუ არა. აი ამ შემთხვევაში, აი ამ პირობებში, როდესაც თქვენ ესაუბრებით კამერას და კამერის მიღმა ესაუბრებით მოსწავლეებს, რა გაძლევთ ხოლმე იმის იმპულსს, რომ აი ეს არის სწორი მიმართულება და ის, რასაც თქვენ აკეთებთ, საინტერესოა მოსწავლისთვის. ვიცით რომ საინტერესოა, იმიტომ რომ ფაქტია გაამართლა. არ ვიცი, ნამდვილად შემიძლია ვთქვა ის, რომ ამ სირთულის წინაშე იდგა უპირველეს ყოვლისა ალბათ განსაკუთრებით პირველ ეტაპზე ყველა მასწავლებელი, იმიტომ რომ სრულფასოვანი გაკვეთილი მოგეხსენებათ აბსოლუტურად სხვა პროცესია და პირადად მე ყველაზე მეტად რაც გამიჭირდა პირველად რომ შევედი სტუდიაში, ეს იყო უბავშვებო გარემო. ეს იყო წარმოუდგენელი და რამდენიმე ხანი დამჭირდა, კარგა ხანი იმისთვის, რომ წარმოსახვით წარმომედგინა, რომ ამ კამერის უკან ჩვენი მოსწავლეები იყვნენ და ყველაზე მეტად აი ამ პროექტის წარმატება განსაზღვრა იმ გამოხმაურებებმა, რომელიც იყო ბავშვების აბსოლუტურად საქართველოს ყველა რეგიონიდან, ბავშვების მხრიდან. აი ეს იყო ჩემთვის წარმოუდგენელი რამ, როდესაც გეხმაურებოდნენ არა მხოლოდ ბავშვები, აი ეს არის კიდევ აღსანიშნავი, უფროსი თაობის წარმომადგენლები მიდიოდა ისეთ სერიოზული განხილვა თითოეული გაკვეთილის, თითოეული გამოსვლის. ეს იყო პირველი ინდიკატორი, რომ პროექტმა კარგად იმუშავა. ამ სირთულესაც ადვილად გავართვით მასწავლებლებმა. იმიტომ რომ მე ვიცი სპეციალური ჯგუფი არის Facebook-ზე, სადაც აქტიურად განიხილება ეს ამბები. მე პირადად ვარ მომსწრე ვიცნობ ადამიანს, რომელმაც თქვა, რომ მთელი სკოლის პერიოდის ფიზიკა გადავიმეორეო და ძალიან კმაყოფილი ვარ. თამარ, თქვენთან გადმოვალ შეკითხვით. ხვდებით, რომ ტელესკოლა და პანდემია ურთიერთკავშირში აღმოჩნდა ერთმანეთთან, იმიტომ რომ ტელესკოლის დაბადება შექმნა განაპირობა იმან რაშიც ცხოვრობთ ახლა. საინტერესოა მის მიღმა როგორ იცოცხლებს ტელესკოლა. აქვს თუ არა რესურსი და იქნება თუ არა საინტერესო კიდევ პანდემიის შემდეგ, მასე დავძლევთ ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, მგონია რომ ძალიან საინტერესო იქნება. პროექტი მართლაც როგორც აღნიშნე, დაიწყო ძალიან სპონტანურად და იმ ფორს მაჟორული სიტუაციიდან გამომდინარე, რომელიც ქვეყანაში შეიქმნა და ჩვენი უპირველესი მიზანი იყო, რომ გამოგვეყენებინა ეს ჩვენი ჯადოსნური იარაღი, ჯადოსნური ეკრანის სახით და არ შეგვეზღუდა განათლების მიღება ბავშვებისთვის და რაღაცნაირად ჩვენი პატარა წვლილი შეგვეტანა ამ მიმართულებით და გონია რომ რაღაცნაირად გავართვით ამას თავი და ყოველ შემთხვევაში შევძელით რომ შეგვექმნა უნიკალური ბაზა გაკვეთილების. ერთია რომ ჩვენ ვუპასუხეთ იმ დროის გამოწვევას, რომ ჩაკეტილ სახლში გამოკეტილი ბავშვებისთვის სკოლა სახლში მიგვეტანა, მაგრამ დღის გადმოსახედიდან უკვე 1 წლის შემდეგ აი ამ ყველაფერს რომ ვუყურებთ, ჩვენ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ გავაკეთეთ. რეალურად დღეს გვაქვს მთლიანად მთელი სასკოლო მასალის ელექტრონული ბაზა. და მაშინ, როდესაც ჩვეულებრივ დროსაც ბავშვი გააცდენს გაკვეთილს, მას შეუძლია უბრალოდ მოძებნოს ის მობილურში, ინტერნეტით, თქვათ, იგივე ლეპტოპით და სახლში ნახოს ის გაკვეთილი, რომელიც გამოტოვა და შეივსოს ეს გაცდენილი გაკვეთილი ძალიან მარტივად. ასე რომ ეს ერთი წელი ამაშიც დაგვეხმარა. რაც შეეხება მომავალს, მგონია რომ ახლა უნდა გავაფართოვოთ უფრო თვალსაჩინო და პრინციპში პროექტი ტელესკოლა უკვე არხად გადაიქცა, რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის. დღეს გვაქვს საგანმანათლებლო არხი და ეს პლატფორმა ძალიან დიდ საშუალებებს გვაძლევს. ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე შეგვიძლია დავდგეთ, დავაყენოთ საკუთარი თავი და ვუპასუხოთ აი ყველა იმ მოთხოვნას, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენი ტელეაუდიტორიის გამოდის. იმიტომ რომ ესენი ჩვენ კონცენტრირდით ამ შემთხვევაში სკოლის მოსწავლეებზე, მაგრამ არ დაგვაუწყდეს, რომ ყავს სტუდენტები, ყავს მშობლები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ბავშვის აღზრდაში. შესაბამისად, აი ამ მიმართულებით
თანამშრომლობით დავიწყებთ მნიშვნელოვან ასე ვთქვათ პროექტებს და გავაკეთებთ. მგონია რომ ასევე ძალიან საჭირო არაერთ ამ მიმართულებით აუცილებლად მოგვიწევს საუბარი. ახლა მინდა რომ ქალბატონ ეკატერინე დგებუაძე შევეხმიან, რომელიც გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ის გახლავთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე. დილა მშვიდობისა, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, გვერთვებით და პირველი შეკითხვა ცხადია უნდა იყოს თქვენი აზრით შეჯამება ტელესკოლის ერთწლიანი საქმიანობისა და მისი როლი, ასე ვთქვათ, ქართულ განათლების სისტემაში, განსაკუთრებით აი ამ პანდემიურ პერიოდში. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ დღეს ერთად ვაჯამებთ სწორედ იმ ერთი წლის ძალიან მნიშვნელოვან მუშაობას, რომელიც იყო სირთულეები, იყო გამოწვევები, მაგრამ საბოლოო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პროექტი იყო ერთ-ერთი წარმატებული პროექტი და სწორ დროს, საჭირო დროს უფრო სწორედ მე მინდა მადლობა გადაუხადო პირველი არხის ხელმძღვანელობას, ყველა იმ ადამიანს, რომელიც იყო ჩართული, ტექნიკურ პერსონალს, იმიტომ რომ ეს იყო პერიოდი, როდესაც წარმოუდგენელი იყო და ვფიქრობდით როგორ დაგვეძლია და ასე ვთქვათ გადაგვეტანა ეს ძალიან რთული პერიოდი, ის გამოწვევა, რომლის წინაშეც განათლების სამინისტრო დადგა, დაიხურა ყველა სკოლა და იძულებულები გავხდით, როგორც მოგეხსენებათ პანდემიის პერიოდში დისტანციურ სწავლების ფორმატზე უნდა გადავსულიყავით. კიდევ ერთხელ მადლობა ყველა იმ ადამიანს და მე მგონია რომ ამ პერიოდის განმავლობაში არა მარტო პასუხისმგებლობა როგორც პროფესიონალების კუთხით, არამედ სოციალური პასუხისმგებლობა ძალიან მაღალი იყო. მინდა აღვნიშნო და ხაზი გაუსვა იყო პერიოდი, როდესაც ტრანსპორტიც არ მოძრაობდა და ეს იყო პერიოდი, როდესაც სწორედ პირველი არხის თანამშრომლებმა იმ დახურულ სივრცეში და სტუდიებში მოგეხსენებათ, სადაც საკმაოდ შეიძლება ითქვას საფრთხეც კი იყო ვირუსის გადადების 24 საათის განმავლობაში იმუშავეს და ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, იმ მასწავლებელს, რომელმაც გამოთქვა სურვილი, აი ესეთ სწრაფ რეჟიმში, კამერის წინაშე დამდგარიყო და ჩაეწერა ყველა ის გაკვეთილი, რაც ეროვნული სასწავლო გეგმის ფარგლებში იყო განსაზღვრული. ეს იყო ძალიან საინტერესო პერიოდი, ეს იყო პერიოდი, რომელმაც დაგვანახა, ასე ვთქვათ, სისტემებს შორის თანამშრომლობა, უწყებებს შორის თანამშრომლობა, მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა და ერთი პრობლემის წინაშე გაერთიანება და ჩვენ ეს შევძელით, ჩვენ ეს ასე ვთქვათ გამოწვევა დავძლიეთ და დღეს უკვე ერთი წლის მერე შეგვიძლია ვისაუბროთ კიდევ უფრო მრავალფეროვან გადაცემებზე, შეგვიძლია უფრო შემოქმედებითი იყოს ეს გადაცემები და პროექტები, რომელსაც განათლების სამინისტრო პირველ არხთან ერთად გეგმავს და დაგეგმავს, იქნება სწორედ ცნობიერების ამაღლების კუთხით, მეცნებითი, საგანმანათლებლო გადაცემები, კულტურული ასევე და ვფიქრობ, რომ ჩვენი ეს დაწყებული, ასე ვთქვათ, სამუშაო პროცესი კიდევ უფრო გაღრმავდება, უფრო საინტერესო გახდება და ჩვენს მოქალაქეებს მივცემთ შესაძლებლობას ამ მიმართულებით უფრო მეტად მრავალფეროვანი გადაცემები შევთავაზოთ. უღმესი მადლობა ამ უმწურავი და საინტერესო პასუხისთვის. მე სტუდიაში დავბრუნდები ისევ. ბატონო ვასილ, თქვენ მინდა კითხოთ, თქვენ ორი მიმართულება მიყავდათ ტელესკოლაში. თქვენ როგორც მასწავლებელს, აი ამ პროცესმა რა მოგცათ, რა შეგძინათ? იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, მე არ მაქვს რაღაც დიდი გამოცდილება ამ ხრივ, მაგრამ მოსწავლისა და მასწავლებლის ურთიერთობა ხო ეს, ასე ვთქვათ, ურთიერთკავშირია იმ ხრივ, რომ მასწავლებელი სწავლობს ხოლმე რაღაცებს აი ამ პროცესიდან. აი მეორე მიმართულებაში რა გულისხმობთ? ბატონო, მეორე მიმართულებაში რა გულისხმობთ? არ ორი მიმართულება მიყავდათო და მეორე მიმართულება. ორი წამოუცდა შეიძლება. ხო. ხაი რუსულ ლაპარაკა რუსიკო ხა ანუ გადაცემავი გულისხმე და გაკვეთილი ამ ხო ესე იგი ის პრინციპულად ერთი განსხვავება ტელელექციები არსებობს პრაქტიკა არსებობდა საქართველოში მაგრამ ტელელექცია არის მაინც სხვა რამ როცა შენ ყვები ძირითადად იქითკენ მიდიხარ საითაც გინდა თქვა ზოგადად საუბრები ლიტერატურაზე თქვა თუ იქნება ან ხელოვნებაზე ისტორიაზე
აქ როცა უკვე შენ იმიტაციას აკეთებ კლასისას და ვირტუალურად კლასი წარმოდგენილი და ამ საჭიროებებს უნდა უპასუხო, ეს იყო საკმაოდ სირთულესთან დაკავშირებული, მაგრამ მე უნდა გითხრათ, რომ ახლა წვიდა ბევრი მასალას დაგროვდა შესასწავლად, აი თვითონ ვინც პედაგოგიკაში მუშაობს. გამოცდილება მასწავლებლებმა მე უყურებდი ამას, ახლა მე საკმაოდ გამოცდილება მაქვს ახლა ამ სფეროში რუსოს თავისთავად, გამოცდილება მასწავლებლებმა ძალიან იოლად აუღეს ალყო. კიდევ ერთხელ გამოჩნდა, მე ვფიქრობ, რომ აი განათლების რეფორმის პროცესისთვის თვითონ მასწავლებლების გრადაციის საკითხიც, აი ვინ უნდა იყოს, თქვათ, აი ხარ ტერმინებია მენტორი თუ რაღაც, იმიტომ არის რაღაც თქვათ გამოცდილება და არ თავისი მონაცემები და არის ნიჭი თავისთავად ამ გადაცემის უნარისას და ძალიან ბევრ ადამიანმა ძალიან გაართვა თავი და უცებ აღმოჩნდა, რომ ხშირად არის ესეთი გამოთქვა, რომ ეკრანს უყვარსო და ეკრანს რა უყვარს, სინამდვილეში უყვარს გულწრფელობა და როდესაც სიცარიელეს ვერ მოაწონებ, ეს არის გამორიცხული, იმიტომ რომ აქ უფრო გამადიდებელი შუშის ქვეშ ჩანს ყველაფერი და ძალიან ბევრი მასწავლებელი, რომელსაც დასაწყისში თვითონ უყურებდნენ, უცებ აღმოჩნდა, რომ ძალიან საყვარელი და ძალიან მნიშვნელოვანი აღმო. რატო ამ ადამიანს აღმოჩნდა აღმოაჩნდა მთავარი გადაცემის უნარი. ანუ რა არის გამოსაყენებელი, აქედან მე ვფიქრობ, გამოჩნდა რა მიმართულებით უნდა წავიდეს განათლების სისტემა. უფრო კრეატიულობისკენ, უფრო თქვათ აი ამ ტიპის მასწავლებლებისკენ და ამ ტიპის ცოდნის გადაცემაზე და ასე შემდეგ. აქაც იყო ოდნავ ზერელობა და ესე ვთქვათ მანერულობა ვერ აიტანა ეკრანმა და აქ ჩვენ თავმოყრა ჯგუფი გადიოდა აქ ტესტირებას თვითონ მასწავლებლები გრძნობდნენ ან ზოგი თვითონ უარს ამბობდა. ესეც გამოაჩინა ამ თვალსაზრისით. ასე რომ ძალიან საინტერესო იყო და ბოლოს მინდა ვთქვა, რომ თვითონ ტელესკოლამ ამ იმპულსი გზადაგზა ესეთ აღმოჩნდა და თქვენ ახსენეთ როგორ გაგრძელდება და თვითონ ესე ვთქვათ არ იქნება და ძალიანაც კარგი თუ არ იქნება ამ ტიპის გაკვეთილების ესე ვთქვათ შთაბეჭდილება, თუმცა ეს გამოცდილება ძალიან გამოდგება, მაგრამ დაიწყება კულტურულ შებეცდებითი გადაცემები, საგანმანათლებლო გადაცემები, სადაც ადამიანი რაღაც სიკეთეს მიიღებს, ხა ტელევიზორით, ხა ტერორისტი რა რაღაც ხო არ უნდა იქცეს, არა რაღაც ისე ვთქვათ, რა არის გართობა, მისი თავარი ფუნქცია რა არის ტელევიზიის, ეს არის გართობა, დასაკვირველად დასვენება, მაგრამ განათლება და კულტურის შეხსენებაც, ხლა შეიძლება უშუალოდ აქედან ბეთჰოვენი ვერ გაზარდო და აინშტაინი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამის დაფასება მაინც უნდა გქონდეს, რომ ესე ვთქვათ, წყლიანის კეცვლას არ შეეწყოს ხელი და აი ამ მიმართულებით ტელესკოლაში არის ძალიან საინტერესო პროექტები და ესე ვთქვათ, ზოგი მეტად წარმატებული იქნება, ზოგად ნაკლები, მაგრამ აი ეგ მოbrunება არის, ვთქვათ, ეს იქნება კულტურის არხი, განათლების არხი და ამ ტიპის არხი, რომელიც ეკროპლებს საქართველოს ჭირდება. აი ამ შემეცნებით კონტენტზე, ასე ვთქვათ, გადაცემებზე თამათარ ვისაუბრებ, მანამდე მინდა ქალბატონ რუსუდანს ვკითხო. ბატონო ვასილ მახსენა, რომ აი ამ სტატიკაში მასწავლებელები, იძულებულები გახდით, რომ მეტი კრეატივი შეგეტანათ, მეტი შემოქმედებითობა იმისთვის, რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო საინტერესო მოსწავლეებისთვის. როგორ ფიქრობთ, ის გამოცდილება, რაც შეგძინათ ტელესკოლაში საქმიანობა, აი ამ ყველაფრიდან რას გადაიტანთ თქვენ რეალურ კლასში, მას შემდეგ რაც კლასებში დაბრუნდებიან ბავშვები? Ну, ეს რა თქმა უნდა ძალიან ახალი და საინტერესო გამოცდილება იყო უპირველეს ყოვლისა თითოეული მასწავლებლისთვის. იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი სირთულე ახლდა, თუნდაც ფორმატი 15 წუთში უნდა ჩაგეტია ის, რაც ერთი თემა, რაღაც კონკრეტული, მაგრამ ალბათ ყველაზე მეტად რა გამოცდილებასაც წაიღებს ტელესკოლიდან თითოეული მასწავლებელი ექსტრემალურ სიტუაციაში, როგორ განსაზღვროს რა არის ყველაზე მთავარი, რა არის ყველაზე წამყვანი, რა არის ყველაზე ფუნდამენტური. აი ეს ასწავლა, აი ჩინელებს აქვთ არჩეულებრივი გამოთქმა, როდესაც წერს ხატავს, ზუსტად უნდა იცოდე რამდენი ფეხი აქვს, იმიტომ რომ იცოდე რამდენი შეგიძლია გამოტოვო, ხო? და აი თუნდაც მე მაგალითად ცოტა დროის ფორმატში ჩატევის ჩვევა გამომიმუშავა ტელესკოლა. აი თუნდაც ეს არის კიდევ ძალიან ბევრი რამ არის, უცხო ბავშვებთან ურთიერთობა, მათი აზრის გათვალისწინება, აი ძალიან ბევრი. მე ვფიქრობ, ტელესკოლა დანერგავს მომავალში ტრადიციას, რომ აი ცოცხალი ურთიერთობა გქონდეს ყველა მაყურებელთან. აი ეს იყო უნიკალური, რითიც გამოირჩეოდა ტელესკოლა. ცოცხალი ურთიერთობა ყველა იმ მაყურებელთან, რომელიც მას ყავს. ტელესკოლამ გამოაჩინა ძალიან მაგარი მასწავლებლები.
ხო, აი ამის აღნიშვნა ძალიან მაგარი მასწავლებლები გამოაჩინა და ეს საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია და მეორე აღმოჩნდა რომ კარგ მასწავლებელს ძალიან დიდი ფასი აქვს მნიშვნელობა და სინამდვილეში რეფორმა და განათლების ესე ვთქვათ თუ გვინდა წარმატება ეს მხოლოდ კარგ მასწავლებელს გადის აი ეს არის სულ სხვა რამე აი პირველ ხარისხოვანი მაგარი მასწავლებელი არის ის ლიდერი რომელიც საკლასო ოთახში აკეთებს ესე ვთქვათ სასწაულს და მე მგონი ტელესკოლამ ესეც ესე ვთქვათ გამოაჩინა რომ ჩვენ საზოგადოებაში არიან ესეთი გონიერი ადამიანები რომელიც ხშირად ესე ვთქვათ არ ჩანან და რომელთა მოსმენად შეიძლება სხვა საკითხებზეც არ იყოს ძალიან ესე ვთქვათ ცუდის მომტანი. ხო, აი ამის აღნიშვნა მინდოდა, ჩემთვის იყო რა, აი რამდენიმე შემთხვევა განსაკუთრებული აღმოჩენა, რომ აი დავჭიქი და სიამოვნებით უსმინე და ვუყურე. თამარ, შემეცნებითი გადაცემები ვახსენეთ წეღან. ჩემთვის ეს არის განსაკუთრებით საინტერესო მიმართულება. და ასევე მაინტერესებს, ამაზე მინდა რომ გვითხრათ, რა სიახლეები გეგმება და ასევე ჩემთვის საინტერესოა ეს შემეცნებითი გადაცემები, რითი იქნება მაგალითად განსხვავებული პირობითად არ ვიცი, BBC-ს შემეცნებითი გადაცემებისგან, ну, ენობრივ ბარიერს არ გულისხმობ. რა განსხვავებული ელემენტები გვექნება, ეროვნული? რთული კითხვაა, ასე რითი ვიქნებით მოწინავე ტელევიზიისგან განსხვავებულები, ეს ამაზე ხა პასუხის გაცემა ძალიან გამიჭირდება. ჩემი ბრალია, დილით არ ყისწყო. უბრალოდ სიახლეებზე ვისაუბროთ, მაშინ ჩვენთვის აი ბატონმა ვასილმა აღნიშნა, რომ ჩვენ უკვე გადავდივართ იმ ეტაპზე, სადაც უკვე უნდა დავიწყოთ კულტურული შემეცნებითი საგანმანათლებლო პროექტების კეთება, რომელიც არ იქნება აი ასეთი საგაკვეთილო ფორმის და ცოტა განსხვავებული იქნება, კიდევ უფრო რომ ჩავრთოთ ბავშვები ამ პროექტებში და უფრო მეტი ინფორმაცია მივცეთ. ამოცანა ჩვენი ვერ იქნება, რომ ვასწავლოთ რაღაც აქედან, ხო, ძალიან რთული იქნება, ესე ემპირიული ცოდნა მისცეთ ტელევიზიის ეკრანიდან ვინმეს. თუმცა უფრო მნიშვნელოვანი ამოცანა გვაქვს, ჩვენ უნდა დავაფიქროთ ისინი, უნდა გავუჩინოთ ინტერესი ნებისმიერი მიმართულებით, რომ შემდეგ მათ თვითონ დაიწყონ ამის ძიება და ამისი ღრმად შესწავლა. ჩვენ ასე დავუსახეთ ჩვენს თავს აი ეს ამოცანები, როდესაც გეგმავთ პროექტებს, სულ ვფიქრობთ, რომ რა იქნება ეს მნიშვნელოვანი, რითიც სწორედ ამ ამოცანას ვუპასუხებთ და სწორედ ამ მიზანს მივაღწევთ. პროექტები შესაბამისად იქნება სწორედ ამ მიმართულებით აწყობილი და შევეცდებით უპასუხოთ ახალი მედიის გამოწვევებს. ძალიან ასე ვთქვათ, მოსაწყენი შეიძლება იყოს ახლა, თუნდაც მოდი ვთქვათ, რომ ჩარლი ჩაპლინზე გესაუბროთ 40 წუთი, თქვენთვის შეიძლება ძალიან მისაღებიც იყოს, მაგრამ ჩვენი ახალი თაობისთვის, რომელიც მოკლე დროში იღებს უკვე ინფორმაციას და აღარ უნდა 40 წუთი დახარჯოს ამისთვის, შესაძლოა ეს არ იყოს მათ ასე ვთქვათ, მოთხოვნებზე ჩვენი პასუხი. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ყველა ის ფორმატი, რომელსაც ჩვენ გავაკეთებთ, იყოს მოკლე ასე ვთქვათ ქრონომეტრაჟი. აი ახლა გადის ზუსტად წითელი ოკუპაცია, რომელმაც პირდაპირ გვაჩვენა, ეს იყო დოკუმენტური ფილმების ციკლი, სადაც ძალიან მნიშვნელოვან თემებზე უნდა გვესაუბრა, რეალურად უნდა მოგვეყოლა ის მნიშვნელოვანი ფაქტები, რომელიც ამ პერიოდში ხდებოდა და რა თქმა უნდა დიდი დრო სჭირდებოდა, მაგრამ მოვახერხეთ, რომ ეს ყველაფერი 7, 8, 9 წუთში ჩაგვეტია და გამოხმაურება შესაბამისი იყო. შემდეგ მე ვიცი უკვე გამოგვგზავნეს ძალიან ისეთი სიღრმისეული ნაშრომები ამ მიმართულებით, რომ ეს ბავშვები დასხდნენ და ბევრად მეტი ინფორმაცია მიიღეს, გააკეთეს, აწყეს პრეზენტაციები და ამით თავს იწონებენ დღეს. რეალურად 7 წუთით ეს ხო შეუძლებელი იყო, მაგრამ ჩვენ ეს შევძელით, იმიტომ რომ სწორად ვუპასუხეთ აი ამ დასახულ თამარ, იცით რა მაინტერესებს? ჩემთვის საინტერესოა ასევე ამ ერთი წლის განმავლობაში კი ჩვენ ვახსენეთ, რომ ძალიან დიდი გამოხმაურება, ძალიან პოზიტიური გამოხმაურება მოყვა, მაგრამ თუნდაც აი მოსწავლეების მხრიდან თუ იყო აი რაიმე რჩევის სახით, აი რას ისურვებდნენ, რას მოისმენდნენ, აი ამდაგვარი რჩევები თუ იყო თქვენს მიმართ და თქვენ როგორ ეხმიანებოდით ამ ყოველივეს? ან რას ისურვებდნენ ხო სხვა მიმართულებითაც, სხვა სფეროებიდან რომ მიიღონ გაკვეთილები? ძირითადად ეს უფრო ალბათ მშობლების პრეროგატივად რჩებოდა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ანუ რომ დავიწყეთ რეალურად ამის კეთება, იმდენად ყველა ჩაერთო. დედა, მამა, ბაბუა, ბებია, ბავშვი, ყველა ასაკის ადამიანი, რომ ისეთი განცდა იყო, რომ ანუ ამას ჩვენ მარტო არ ვაკეთებდით. არ ვიყავით მარტო ჩვენ ტელევიზია, არ იყო მხოლოდ განათლების სამინისტრო, არ იყვნენ მასწავლებლები, რომლებიც პრინციპში მოწინავე ხაზზე იდგნენ და ყველაზე პრინციპში დიდი დატვირთვა მათზე მოდიოდა.
აქ იყო მთელი საქართველო ჩართული. ყველა, აბსოლუტურად ყველა იყო ჩართული და თითოეული გაკვეთილის აწყობაში და შემდეგ ამის ანალიზში ყველა იღებდა მონაწილეობას და პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ანუ ეს იყო ძალიან კარგი უკავშირი, იმიტომ რომ ერთი გაკვეთილიდან მეორე გაკვეთილამდე ჩვენ უკვე ვიცოდით რა შეიძლებოდა იქ შეგვეცვალა და რა გაგვეკეთებინა ისეთი, რაც ზუსტად უპასუხებდა მათ სურვილებს და რაღაცნაირად ვახერხებდით ამაც, იმიტომ რომ ჩვენი მასწავლებლები, რომლებსაც აი არ ვიცი, დიდი ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნით ნამდვილად მთელი საზოგადოებისგან და არა მხოლოდ ჩვენგან. ამაშიც იყვნენ ჩართულები, არ ვიცი სად პოულობდნენ ამდენ დროს და ენერგიას, მაგრამ არ ვიცი, სხვა წერილების მოდიოდა და ყველა იცოდნენ, ყველას კითხულობდნენ, არც ერთი ბავშვის, არც ერთი მოწერილი, არც ერთ მასწავლებელს არ დაუტოვებია ყურადღების მიღმა, რაც არ ვიცი, ფასდაუდებელი შრომა იყო. ნამდვილად და ერთი წლის ეს არ იყო ერთჯერადი ტელეპროექტები და ესენი შემდეგ ძალიან ინტენსიური და აქტიურ ცხოვრებას აგრძელებენ ინტერნეტში ეს ყველა ეს პროექტი. ანუ ეს არ არის მარტო ტელევიზორში გავიდა და მოჩა როგორც ესე ხდება ინტერნეტში და კიდევ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი და ახალი ცოცხლე შეიძინა და ხა საბოლოო ჯამში თუ ამბავ შედეგი ის გვინდა რომ ადამიანებმა ნახონ ესე ვთქვათ ინტერნეტის ნახულობას შედეგი ნამდვილად სახეზე ერთი წლის შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ რომ არსებობს ასეთი საამაყო ბრენდი ტელესკოლა. ნამდვილად და დასასრულს მინდა ერთი კითხვა დავსვა. ზოგადი ესე კითხვა უფრო ზოგადია. პანდემიის შემდეგ თქვენი აზრით რა იქნება სკოლის მთავარი გამოწვევა და პრობლემა, მას შემდეგ რაც დაბრუნდებიან მოსწავლეები სკოლაში და მათ შორის რა იქნება ტელესკოლის მთავარი გამოწვევა და დასაძლევი ბარიერი, თავარი. ეხლა ეს ორი სიტყვით კი არის, ეს რთული სალაპარაკოა, იმიტომ რომ საერთოდ მე მგონია რომ პანდემიიდან როცა გამოვა კაცობრიობა საერთოდ ბევრ ამაზე დაფიქრდება, ბევრი ურთიერთობები ესე ვთქვათ შეიცვლება და ეს შეიძლება საერთოდ ცალკე ერთი წლის პერიოდი საუბრობთ შემდეგ ამაზე, მაგრამ მათ შორის სკოლასაც დიდი დაფიქრება საერთოდ გვჭირდება და სკოლას განსაკუთრებით და განათლების სისტემა საქართველოს, მაგრამ ტელესკოლას მე ვფიქრობ, რომ იპოვოს ახალ პირობებში სიცოცხლე გააგრძელოს და იპოვოს ისევ ის საჭიროება და ისეთივე მნიშვნელოვანი გახდეს, როგორც ექსტრემალურ პერიოდში გახდა და ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ და ამაზე ვმუშაობთ და ვფიქრობ და მე ვფიქრობ, რომ ამას ასე ვთქვათ მოახერხებთ, იმიტომ რომ სანამ საქართველო იქნება და სულ იქნება განათლება და კულტურა ყოველთვის იქნება საჭირო და ასე ვთქვათ, ასე რომ მე მგონია რომ ჩვენ ერთი წლის ფერეც შეგვეძლება რომ აუცილებლად შევაჯამოთ და გვაქვს რაღაც პროექტები უკვე ჩაფიქრებული, რომელზეც უკვე სხვა კუთხით ვისაუბრებთ. სხვა შორის BBC-საც ითი იქნებით განსხვავებული და განსხვავებული იქნებით სხვა შორის ჩვენს ფერე დაიწყო და არ არის ესე ვთქვათ ეს არ არის ჩემპიონატი და შეჯიბრი, მაგრამ მე ვფიქრობ რომ გაკეთდება პროექტები, რომლებსაც ჩვენ გავიტანთ და ევროპაშიც ესე ვთქვათ ნახავენ და ვემზადებით ამისთვის და აბა მე ამ შემდეგ ერთ წელიწადში ვნახოთ აბა როგორ იქნება. რომ ასეთი არის ჩვენი საქართველოს თავად არ იტყვის ბატონო მასილი, რომელზეც ძალიან დიდი მოთხოვნა არის უკვე ითარგმნა ინგლისურად და ალბათ ძალიან დიდი გეგმებია. კი, ნამდვილად არ ჩამოუვარდება არც ერთ მაღალ ასე ვთქვათ. უღრმესი მადლობა თქვენ ამ გაწეული შრომისთვის, ნამდვილად ბრენდი ტელესკოლა საამაყო, რომლის ირგვლივაც არის გაერთიანებული სრულიად საქართველო და წარმატება უნდა გისურვოთ და ბატონი ვასილის სიტყვებს ვიტყვი, ერთი წლის მერე ჩვენ კიდევ შეგვიძლია შევაჯამოთ და გაცილებით უფრო მეტი მიმართულებით აუცილებლად უკეთესზე რაზე ვისაუბრებთ. წარმატებას გისურვებთ თქვენ, წარმატებას უსურვებ ტელესკოლას. ტელესკოლა ერთი წლის არის მეგობრებო.